მიმები. ტარარარარარა, ტარარარარარა, ინტროს მუსიკა. დღევანდელი ვიდეოს სპონსორია Elite Mobi, ორიგინალი ტელეფონები ამერიკიდან ყველაზე დაბალ ფასად. Why, yep, it's Beka. გამარჯობა ხალხო, როგორ ბრძანდებით? დაგიბრუნდით მომდევნო ვიდეოთი და ჩემო გემრიელო გამომწერებო. მიმების მორიგი ეპიზოდი, რა თქმა უნდა. ძალიან აქტიური გამომწერები მყავს და უამრავ მიმს ტვირთავენ ჩვენს Facebook გვერდზე, რისთვისაც უღრმესი მადლობა. ლინკი აღწერაში იქნება, შეგიძლიათ გამოაგზავნოთ თქვენი მიმები და სლენდერა სავარაუდოდ განიხილავს მათ. მალე სასტავს სავარაუდოდ უკვე ჩვენს საიტზე ჩაეშვება მაისურები სლენდერას ბრენდირებით, რა თქმა უნდა, და სლენდერას მერჩის შეძენას შეძლებთ ძალიან მალე. slenderbm.g ამ საიტზე. სამომავლოდ კიდევ უკვე გვექნება ჭიქებიც და ბრელოკებიც და კიდევ ბევრ რამეს დავამატებთ, თუ რა თქმა უნდა მოგეწონებათ, იაქტიურებთ და შეიძენთ. თქვენთვის, ან მეგობრისთვის, ან უბრალოდ სუვენირად, როგორც გნებავთ. ამით არხს ძალიან დაეხმარებით თან. გადადით და ადამიანებს თვალყური მალე გაეშვება. ახლა კი ვნახოთ რა შემოგთავაზეს ჩვენმა მიმერებმა. რა ხდება აბა მეგობარო, გამარჯობა. აი, კოპირაიტი. ერთი წამი. ხმა, გამოვართოთ. ოკეი. აი ხარ მითხრა რომ მაგას დაიჭერა, შანსი არა გაქვს. ო, მეგობარო, ვიღაცას მაგრა მოხვდა მანდ. არ ქნა, ფისო. ვერ გადარჩებოდა, AI-ია. უეჭველი AI-ია. ხო, AI-ია, კაცო, გული გამისკდა, მაგრამ ამას ვერ ვანახებ ჩემი იმაზე YouTube-ზე. ბანს დამატებენ. რა გჭირთ ბიჭო, რეპს მიგზავნით? არ ვიცი რა ცხოველი იყო, მაგრამ კატას გავდა. YouTube გთხოვ, ჩემ ბრალი არა, სტრაიკი არ დამადო. კაი, რეპს მიგზავნით ბიჭო, ნუ გამაგ. Oi, meus amores, aqui ó, preparando essa sopinha saudável com feijão, feijãozinho gostoso, top. ეს რა არის ლოპიო? ჰა? ჰა? ძალიან ცუდად დაიწყო ეს ეპიზოდი. სული ამოხდა თუ რა იყო? დაიქჭო კინაღამ. Just give me my food-ო. უი, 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 ძმა, უი, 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 უი. ჯექსონის ფოტო რატო? რატო? ოპა, შრეკი და მიშატო. ვინ მოიგებს? შრეკი მოიგებს ეს, ხო? თუ უბრალოდ მეგობრული სპარინგია. ვერ გავიგეთ ვინ მოიგო. მასწავლებელი, რატომ არის აფრიკა ასე ცხელი? მე, იმიტომ რომ შავი ფერი მაქსიმალურად შთანდგავს სითბოს. ეს რასისტული მიმები მომაშორეთ, აღარ შემიძლია. კოღოები როდესაც შორტებით დაგინახავენ. ძველია, მაგრამ კაია. ოკეი. იაპონია 500. რა ვქნა რომ ბედი არ მწყალო. ჩემ ბედი ხო ვიცი ეს კოპირაიტი იქნება. საქართველოში აქეთ აწვევიან მატარებელს. რა მოხდა ნეტა აქ? როცა ინტერნეტი არ არის და როცა ინტერნეტი ჭედავს. ჯობია საერთოდ არ იყოს. დავეთანხმებით იდეალური ურთიერთობა, ამაზე მაგარი ურთიერთობა მეორე არ არსებობს. როცა ცუცულა ჯიდან იყიდე PlayStation 5, აჰა, მერე PlayStation 5. ჩაგეთვალათ. მე ვთხოვე chat GPT-ს რომ ალანის კბილები გამოესწორებინა. მერე რა გააკეთე, რაღაც საშინელება ქნა უეჭველი ხალხო. ეხ კაცს კბილებს მიცემს ან რაღაცა ეგეთი. ხო თქვი. ეგ იყო. Nice. კარი ვარ კეთილში. ის ვარ, თუ რა არის? ხარია? ვარ კეთილში კი არა, ვაზის უმაში უნდა ნახოთ თქვენ და საერთოდ დიღომში უნდა ნახოთ თქვენ ბოლოსკენ. Concourse there, bro. A lemon. That's a lemon. Yeah. What the fuck? How do y'all say that shit? Mr. Bucci? Mitsubishi. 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 Yeah. Mitsubishi. Mitsubishi, yes. Sorry ხარ. საათი კი არა, საათი შეჩემა. საათი ნუ, რაცო, საათი, ვინ იცის? რა. ტრაქში ქვა, სადაც ცხოვრობს კაცო. ვა! აქ როგორ არ ეცინებოდათ ბიჭო. არა, ერთ მომენტში კი გადეხა ჩარაქტერი, მაგრამ მაინც კაი ფლოუ იყო. კარგად შეტოპა იმენა. ჩარაქტერიდან გამოტოპა შეტოპა. მიდი. BMW გაუსწრებს. მიდი. აუ რა ბოლა მიდის? აუ ვოლგა. საღო კაი იყო. ვოლგასაც ჩაეკვეხა. ეძებ სამსახურს ძმაო, მაგრამ არა, არაფერი. ეხა რაღაცას ველოდები კიდე. ჟურნალისტობას რა უნდა? მიუშვირე მიკროფონი, ვსო. ეგ საკენკი ბეღურებს დაუყარე, სიმონ. რვიანია, მაგრამ შვიდშია გამბაჟებული. დალიე კაცო, ექიმა რა ჩემი ფეხები იცის. BMW არ იყიდო ბიძი, ტრაქს იქნებს ვერ დაიმორჩილებ. აჰა. ადრე მაგარი იგროკი ვიყავი ბიძი. მერე ტრავმა მივიღე და შევეშვი. არასწორად აკეთებ ბრად, კუნძ გაიფუჭებ. იმენა, ბიძია მტრედი. ეგეთ რა ხდება? რატო იხჩობა და რატო ახჩობენ? საუკეთესო Minecraft Slender BM build-ში ჩაერთო ტიპი, მაიცა? რა გავაკეთეთ, აბა? ოკეი, ჩოთკი გააკეთა მგონი. გაყინული ჩოთკი და Slender BM-ის დროშა, ძმაო, საღოლ. ნახე რა მაგარია. აქ კიდე რაღაც ჩასავარდნი გააკეთა მერე, რა შევექ ჩასავარდნი. ოპა, რაღაცა პეიჯი გააკეთა. დიდმა Slender პირველმა გამოგზავნა 20 კაცი, რათა შევგეცნო ეს იდუმლებით მოცული სამყარო. გვეპოვა ის, რაც არასდროს ყოფილა ნაპოვნი. გეზს ვიღებთ აღმოსავლეთისკენ, იმედია ჩემ ოჯახს მალე ისევ ნახავ. ოპა, და პეიჯები გააკეთა. თავგადასავალი ქენი და რამე? აუ, რა კაი საინტერესო იქნება. World-ი. ერთ მომენტში მეთქი რა ხდება, რა რეპს წერენ. ბიჭო, how are you რას ნიშნავსო და როგორ ხარო? კარგად შენ მითხარი რაც ოფას გაფიცე. აი, მოდი ვქნათ, მაიცა. Red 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 red, აი ეგრე. Easy. Red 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 blue blue, აი ეგრე. აი დედა. Red blue red blue black yellow შენი აი და ისე და შენი ასე და ვერ გიტანთ. გარემლა მიყვარხარ ჰუმორობ ხო კაი. კატამი თქვენით მოკალით თუ შიმშილით მოკვდაო. უეჭველია შიმშილეს ძმაო ეს რა არის? აუ ბაზარია რა ამასეა. კომფორტ 100 sleep 0 და კომფორტ 0 sleep 100. აუ რატო ამასე? სკამზე ისე კარგად გეძინება ხოლმე დაღლილს. დიქის. მოიცა ეს სერიოზულად არსებობს? ყავა ბონდო მარტოპელია ფეხბურთელი? მინდა ვიყიდი მომეცით სად არის, სად იყიდება? დო ნანა დო. ეს კიდე ამებს აკეთებს? გამარჯობა ნიკა სენპაი. ფოთლებში და ნიკა სენპაი, ვინ ათქმევინა ბიჭო ეს? მალული სოფლიდან გაუმაგზავნეს. გაი სენსეიმ და კაკაში ჰატაკე. აბადობის ადგილას საქაბაბე რომ გახსნეს, იქ გეპატიჟებითო. ჯანზე იყავი ნიკუშა კუნ. ეს საყვარელ ადამიანებთან ერთადო. ბიჭო შანსი არა რომელმა ქენით ეს გამოდით, გიცარით რომელმა ქენით. ბიჭო, და რო არ იცის ასე არა რას ლაპარაკობს იმენა ეტყობა. წაიკითხა ისაო, გაი სენსეიმო. შანსი არა. всё, დღეიდან გურამაკუნია ეს. ეს ქართულად მაგრა ილაპარაკებს. თხოვნა მაქვს სლენდერამ ჯემალას დაანახოს ეს ჭუკი სახელად ჭუკუნა. ჯემალ, დაინახე. რას ფიქრობ? არ იმსახურებ მას, დამიჯერებ. დაიკიდე. არ ვარ გიხარ ჯემალ. Mom, what was that noise? Me in my room. რა იყო თვითმფრინავი აპრინდა თუ რა არის? ოპა, გამოიწერ სლენდერის არხიო და მაინკრაფტში რაღაც გააძრო. აბა, იდეალური შესასვლელი 200 კაო ზემოთ, მაიცა. 200 კაო, დიახ. ოკეი, შევდივართ. მეფე სლენდერას გვირგვინი გვხვდება. ზედმეტსახელი ნელა ზვედიდის დამხურავ გამანადგურებელი, სხვა ზედმეტსახელი მაქვს, მაგრამ არა უშავს და ჩემი დამარხული თამაშები, ხო? რა თქმა უნდა, აი ეს არის ღირსეული გამარჯვებული ეხლა დღევანდელი ჩელენჯის. ჯერჯერობით. ვინ იქნება უკეთესი არ ვიცი, ნახე რა მაგარი რაღაცები გააკეთა. 100k პლაგი დაკიდა და მალევე მილიონი პლაგი დაკიდა. მილიონიანი, ბრავო! ნაის! 300 მილიარდი მიმქულა. პიოვი ინდური თმის სალონიო. აბა მიდი, რაღაც საშინელებას გიზამს საცოდავო. ნაის, კაი იყო, ბოლო კადრი იდეალური იყო. ყველა დედა ერთნაირიაო? ყველა დედა ერთნაირია. დედი, სამსახურიდან მოვდივარ და ძალიან გთხოვ კარტოფილი შემიწვი, მაგრად მინდა რა. კაი, დე, კაი. კაი. დედა, მოვედი. სად ხარ? აქ ხარ. შემიწვი კარტოფილი? ეს რა არის? წვნიანი. ეს არ არის კარტოფილი. ბორში მაგრამ იყოს რა გინდა? დედა, ბორშია. ხო, მაგრამ ეს ეხა ბორშია. ხო გთხოვე რომ კარტოფილი შემიწვი მეთქი. ახლა გული არ დამწვი და მალე ჭამე ბორში თორე აი პერეკის თუ დავლე. და დავდაცმოვი. ნუ ხარუსუნე. ნუ ხარუსუნე. კაი. ოპა, აქ რები გააზრეთ ჩემი. ეს რა არის? მალე ესეთ ტანზე ვიქნები, ხალხო, დიეტაზე ვარ. ნუ ეს ტანზე ვერა, მაგრამ გავხდები, 5 კილო უკვე დავაგდე. სახეზეც მეტყობა ალბათ. არა, სერიოზული აია, მომწონს, ვაფშე არ ამგავს. ეს ვინ არის დაბლა? საერთოდ. ან ეს რა არის? უკიდარ ჰონდა გაიჭიდა თუ რა იყო ეს ბიჭო? ტესლას უკანა ფარები გაიჭიდა. კიდევ ერთი სლენდერას ლოგო მაინკრაფტში. ოჩახ, კარგები ხართ, ბრავო. ვერ გიშველებათ. ხელი ვისიაციე ბიჭო. ჯემალ რატო ასე დაკუთული ხალხო? რატო გამოყავთ ამ ხელა? ეს რო full size-ზე მოიყვანო, მაქსიმუმ სუქანი რაღაცა ძროხა იყოს. ეს კიდე საერთოდ არ ამგავს. ოპა. Slender BM. მე არ ჩანს, სადღაც ან შეიძლება უბრალოდ Slender უნდა დაეწერა. არ ვიცი. Subscribe-ო დააწერა, ყოჩახ. ხო და სასტავ ამითი გავედით მიმების ბოლოში, შეგიძლიათ დაპოსტოთ როგორც გითხარით თქვენს, ჩვენს Facebook გვერდზე, რომელიც აღწერაშია. ვიხალისე, კარგი იყო, მაგრამ მეტ ორიგინალურ მიმებს ველი შემდეგში. და თუ შეიძლება ერთმა დაპოსტეთ 1 და არა 7 მილიონი. შეგახსენებთ, რომ მალე გაიშვება საიტზე Slender BMG ჩვენი მაისურები და სულ მალე დაემატება ჭექები და ბრელოკები, ასე რომ მოემზადეთ, ვისაც გნებავთ შეძენა. ადრევე თვალყური, რა თქმა უნდა, დავპოსტავთ ჩვენს Facebook გვერდზეც და community wall-შიც. დიდი მადლობა რომ უყურეთ ამ ვიდეოს ბოლომდე. გამოიწერეთ არხი თუ ახალი ბრძანდებით, დაალაიქეთ, დააკომენტარეთ, დისლაიკი დატოვეთ, მე კიდე გნახავთ შემდეგში. მადლობა კიდევ ერთხელ ყველას და